სამწუხაროდ, ჩვენდა სამწუხაროდ ხელისუფლება და სუსი. დღევანდელი ხელისუფლება სუსია მოიხსენებათ, ახლა ეს ყველასთვის ცნობილია. ჩვენდა სამწუხაროდ როგორც ადმინისტრაციულ რესურს წინას არჩევნ იყენებს, ასევე იყენებს ბუნებრივ რესურსსაც. და ეს ერთადერთი ფაქტი აგერ ჩვენ წინ დგას დათვირთული ხემასალით მანქანა, რომელიც დააკავეს, მე არ ვიცი ახლა ეს უკანონო ჭრა იყო თუ თვით მათ მიერ შეშვებული იყო ტყეში, მე არ ვიცი მაგის ზუსტად ვერ ჩამოვიყალიბებთ, მაგრამ აი დააყენეს და სანაცვლოდ თავის მთელ სანათესაოში ითხოვენ მთელი 100%-ით ხმას ოცნების სასარგებლოდ. თუ იქნება ოცნების სასარგებლოდ მობილიზებული ხმები, იქნება გათავისუფლებული, თუ არ იქნება ემუქრებიან, მერე გადაიყვანენ საჯარიმოზე და შეექმნებათ პრობლემები. ასე მიმდინარეობს ყოველღამე, თუ დაინტერესდება სურველი პიროვნება რომელიმე, ყოველღამე გადის ათობით შეშით დატვირთული მანქანა, რომელიც არის აბსოლუტურად ყალბის საბუთით. საშეშე მასალა იჭრება, საშეშე შეშა იჭრება სახელმწიფო საკუთრების ტერიტორიაზე, მხოლოდ საბუთი იწერება კერძო პირის კერძო საკუთრებაზე. ეს არის აბსოლუტურად სიყალბე. ასე გადის ყოველღამე რამოდენიმე მანქანა დატვირთული შეშა. არის დაშინებები, არის მოსყიდვები, უართასეთ გაჭირვებაში.